რატომ არის მნიშვნელოვანი გარემოს დაცვა და რატომ უნდა ვიყოთ აქტიურები ამ კუთხით? იმიტომ რომ დღეს მსოფლიოში ამ მიმართულებით ძალიან ბევრი პრობლემა დაგროვდა. ბუნებაში ხდება ის, რომ ყველაფერი ერთმანეთზე არის აგებული და როდესაც ერთ რგოლში პრობლემები იქნება, ის ავტომატურად იწვევს ჯაჭვურ რეაქციას. აქედან გამომდინარე პრობლემები საკმაოდ ბევრი გვაქვს. გლობალურ თვალსაზრისით შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ყველაზე მწვავე ეკოლოგიური პრობლემა არის კლიმატის ცვლილება, რომელიც იწვევს შემდეგ მთელ რიგ ეკოლოგიურ პრობლემებს. ეს შეიძლება იყოს როგორც ბიომრავალფეროვნების გარღვა, იმიტომ რომ საბინადრო გარემოს განადგურებასთან ერთად, რა თქმა უნდა, ცხოველთა და მცენარეთა სახეობებიც ნადგურდება და როდესაც ეს რგოლი ირღვევა, რა თქმა უნდა, პრობლემები საკმარისზე მეტად გროვდება. ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, მწვავე პრობლემა ასევე ნარჩენები, რომელიც ასევე მრავლად გვაქვს საქართველოში და არამარტო საქართველოში, მთელ მსოფლიოში, და ასე ვთქვათ, ნარჩენებით გარემოს დანაგვიანებაც საკმაოდ პრობლემური საკითხია, რადგან არსებობს ძალიან ბევრი ისეთი ნარჩენი, რომელიც ბუნებას ვერ მეგობრობს, ასე ვთქვათ, აქედან გამომდინარე გარემოში ძალიან დიდი ხანი სჭირდება მათ დაშლას. ვთქვათ, აიგივე პოლიეთილენის პარკი, რომელიც ასობით წლის განმავლობაში არ იშლება და შესაბამისად ზიანსაც აყენებს ბუნებას. აქედან გამომდინარე კარგი იქნება, რომ თუ ამ პოლიეთილენის პარკებს ჩვენი ყოველდღიური ცხოვრებიდან მოვაშორებთ და გადავართ მრავალჯერად გამოყენების პარკებზე, რომ ასე ვთქვათ, დავიცვათ გარემო მსგავსი დაბინძურებისგან. რა შეიძლება იყოს კიდევ პრობლემა? პრობლემა არის, ვთქვათ, იგივე ჰაერის დაბინძურება და საქართველოს ჰაერის დაბინძურება ერთადერთ გამოწვეულია გამონაბოლქვით ქვით და 71% ჰაერის დაბინძურებისა საქართველოში მოდის სწორედ ავტომობილის გამონაბოლქვზე. გამონაბოლქვი, რომელიც გააფრქვევს ჰაერში სათბურის აირებს, ნახშირორჟანგს, ნახშირბას და ასე შემდეგ, და შესაბამისად აი ეს ასე ვთქვათ, სათბურის აირები იწვევს შემდეგ კლიმატის ცვლილებას. ანუ მივდივართ რაღაცა ეკოლოგიური პრობლემების და გარემოს დაცვის პრობლემების ჯაჭვთან, რომელიც ასე ვთქვათ, როდესაც ერთ ასე ვთქვათ, რგოლში ირღვევა ეს მთლიანობა, შემდეგ ეს ავტომატურად გადაეცემა ყველა დანარჩენს. ანუ და მიმაჩნია, რომ ამ ყველაფრის გამოსწორება შეიძლება, ანუ იმ კუთხით, რომ ჩვენ უნდა მეტი ვიფიქროთ გარემოზე, ვიყოთ მეტი ინფორმაცია გარემოს შესახებ და ვიყოთ ინფორმირებულები, რომ ნებისმიერ კრიზისულ სიტუაციაში და არაკრიზისულ სიტუაციაშიც ვიცოდეთ, როგორ მოვიქცეთ, და ამიტომ გარემოს დაცვის განათლება ადამიანის ცხოვრების ყველა ეტაპზე აუცილებელი და საჭიროა. ირინე ჯაფარიძე არის სამთავრობო ორგანიზაცია ეკოხეთვა.